ჩემი მე უფრო ვერ გავიგე, იმიტომ რომ 16 წლის ხარ და 17-ს როგორ ხდები ვერ გავიგე. 16 წლის ხო ხარ? ხო, მაგრამ 17-ს როგორ ხდები? 16-ის ხო ხარ? მუსიკას დაუწიე რა ბაჭო, მუსიკას დაუწიე. ვეღარ არის და გოგოყივის თხრობა. 16 წლის, ერთი წუთი გაჩვენიე, მივახვედროთ და როგორმე მივხვდეთ. 16 წლის ხო ხარ? ხო. და 17-ის როგორ ხდები წმინდა სახელის? შენ ხო არ 17 წლის როგორ ხდები 16 წლის ხარ? მე რა? რა მერე რა, ეგრე მე ეხა 18 წლის ვარ და გავხდები 23-ის? 16-ის ხარ და 17-ის როგორ ხდები? 17 წლის ხდები 26 არ ბიჭო, ეგ გავიგე, მაგრამ 16 წლის ხარ ხო ეხა? აჰა. და 17-ის როგორ ხდები, ნუ გამომაყლევე. რა არის რა? რატო, რას მოიჭ? გამიგია 16-ის იყო 18-ის გამიგია 17-ის და როგორ ხდები, ნუ გამომაყლევე და მერე ამბობ კიდე შენ რო კარგად ვარ. როგორ დამალე შეხელი ვარ. ყლეობა. ყლეობა თქვი. მივხვდი ხო რომ ყლეობა თქვი. შენ ხო შენ. მე ვთქვი კიდე ყლეობა, ხო? კიდე 16-ის ხარ და 17-ის ხდები, ხო? ხო. ჩემი დედა უნდა თუ გახდე, ვერ გახდები. ვერ გახდები. რატო? აი ვერ გახდები, გეუბნები. შენ რა? ჩემი დედა ჩემს თუ გახდე. გეუბნები რომ ვერ გახდები. რატო? ვერ გახდები. ჩემი ცხოვრება 16 წლის ვიქნები. მთელი ცხოვრება ვერ იქნები ძმაო. 17-ის ხდები დედა ცხრული ეხლა. არა, მართლა გეუბნები, გეშლება რაღაც, მართლა გეშლება და. რა მეშლება? რავი, რო გამოფხიზლდი, თუ გინდა გეტყვი რაც გეშლება, მაგრამ ეხლა რო გიხსნი აგერ 16-ის ხო ხარ და 17-ის როგორ ხდებით ხო გეკითხები და ვერ მეუბნებ ასე. ვიზრდები შენ. მე ვიღაცა ეხლა წყალი დადია და გაიზარდა და ჭიდა რაღაცა გითხრა და სტაბილო დახეხე და 19-ის გახდები შენ. გაიზრდები. კიდევ გაჭახელს მე. არა, გოზი ნუ ცოლი მოყავ. დიპლომიანი კაცი ჩდებოდა. ამას ეს ძალიან ცუდად არის. შენ რა გაგი? აი, რა ყლეები ხართ, ვაი, რა ყლეები ხართ. ე რა ხო? რა ხო იხ? ისე ტყვას ვერ ამბობ წესი. კიდე ნახო. როგორ გაჩი. კიდე ნახო. თქვი. ჩაიჯუპი შეჩემა რა. კიდე ნახო. ნახო იქ. რა გითხარ წარა? რა მითხრა? ნახო, იდი ნახო ითქო. რა ხვითო გეუბნები? რა ხო? რახვი იდი ნახვიო? მაგრად ხარ. ვაფშე არაფერი არ უქნია ეხლა რო კითხვა. არაფერი არ უქნია. ბოლოს ივე და თვალები და. გინდა ქალაქობა მოითამაშო. ქალაქობა. კაი, ეხ მანქანას არ დააჯეს ქალაქში ვერ შევიდე, ეს არ გამომაყლებ. მაფია კი არა, ხურდის პოლიცია. პორნოგრაფია. მაფია. აქ იცი ხო? მომე რა. გუდბაჯ გამო. ბიჭო, შენ როდის იყავი 16 წლის ბოლოს? მე რაღაცა მან მითხრა ძალიან დავიბენი ჩემი კარგი როდის ვიყავი არ მოიწვი. მოიც ჩუ ჩუ ბებეჭებს. ალო. გისმენთ. აუ მადლობა ლალი დეიდა. მიცანი? დიახ, გიცანით როგორ არ გიცანით. ხო, აბა რა, ყველაფერი სიკეთე შენსკენ იყოს, კარგი. სიკეთე. ეს მაყურებელს და დიახ, გაიხარეთ. კაი გაბუქობა გაგეტარეთ იყოს. მეტი არ მადლობა დიდი. უკვე ჩავედი ლალი დეიდა, კარგად ვარ ყველაფერი, აგერ ოთახში ვარ. ყველაფერი ბავშვებიც არიან? როგორ? კი, აი ბექას დაგალაპარაკებთ ეხლა ერთი წუთით. ალო. დიახ. დიახ, მე ვეცებ ყველანაირად. ყურებს ვერ ავუწევ მაგალითად. გაიხარე თქვენ ბატონო, გაიხარე. დაბლა. კარგი. დაბლა. ამობი. დაბლა არის საკვირი. დამანე სიგარეტი არის რო ეწევი. შემოატრიალე კამერა, მეც დამანახე. დამანე. გაიმოვიდე ყავს არ შემოვიჭრიდა. და ბოლო პასი როგორ მაგარი ღორი ხარ ისე, აი სიგარეტი არ გვაქვს? არ დაგინახონ მეთქი და ბოლო ნაპასი გადმოარტყე და გადააგდე. რატო გადააგდე? გადმოიტანე ეხლა როგორც კი. ბოლო ჯაღრა იყო რო იცოდე ეგ რაც მეწე. აუ ყლეს კიდე სამჯერ უთხარი დააკაკუნე მეთქი და იმე ფეხი ვტვრევი ჩემ. რა იყო შეჩემა? აა იყო კი არა 9 აპრილია თუ რა ხდება რა? 9 აპრილია თუ 17 ხდება? მაშინ შენ რამდენის ხდები შეჭ? 20 შეჩემა. ეს 20 ხდება შენ 17-ის როგორ ხდები ნუ გამომაყლებ. იასამისფერი ხარ ჩემი დედა. აი, კაი, ერთი წუთი გაჩერდით. ძმობას გაქცევ, კაი, ნუ ღადაობთ სვეტში ჯიგრულად ვკითხოთ. ია რა ფერი? იისფერი. აბა იასამნისფერი რატო? ყლეს და იგინები. ხო და გითხარი რომ ცუდად ხარ, რაღაც ყლეობებს ლაპარაკობ, მეთქი და არ მიჯერ. ეგ არის შვინდის. ნაუ, ის გრიპი მაქვს. ნახე ცხოველის ნესტოები გადიო. უყურებ? მაგარი ყლეა. მონალიზას არ გაარტყა. აი ევას მაგარი მოტელია. თუ ჩავიგდე 17-ის ხდება ეს კაცი ყლეზე. ბაზარი არა მაგარი ყლეზე მითია. აა მთელი ცხოვრება 16. ო არ და რა მუღამი გაქვს ეხლა ვიღო. ოპ. მაინც მე შემიძლია ხო? რა? მე მოიცვა. გეხვედრე მე. მაგარი მინდა რომ შეიგიდო. მე რა ბიჭო. აა ხმა რო არ ქონდა გამოყოლებდები. აი უყურე 17 წლის ხარ ხაზით რა. აი 17 ხდები შენ ჩემი. ბიჭო ფეხზე უნდა დადგე ეგრე ვერ იზამ. ფეხზე დადგე. ფეხზე დადგე. ეს არის ყველაზე მაგარი. აა. რა რა მე შეიგდო ერთხელ. ვაუ! აა იმენა აპლოდი, აპლოდი მარტო. სვეტები აღარ გიყო. აი მე ეს როგორ? თავი არ გაიტეხო ჩემი დედაჩემი. აი უყურე. აა რა ძმა ორჯერ აი აი მე ერთხელ უყურე. ბაჭუს დაადე სახეზე. აი მე თხილი. ოპა. ოპა. დავსვათ მუსიკა? თუ არ გინდა. მე გამომართვები მინდა. ჰა? გამომართვები მინდა დავუწიო. ტელეფონზე მინდა გავიგო და აქ ელაპარაკებოდი. დედიკოები და ბებიები ისმენენ ბაზარ. ბებია შენ ჩემს რო ელაპარაკებოდი. ბებია შენს ჩემს რო ელაპარაკებოდი. მე მეშალა, ბებია ჩემს რო ელაპარაკებოდი ამ წუთას. იმედი ეგ მაინც გახსოვს. კი. ტი არა, აი ამო. ტი ამო, ტი ამო, ტი ამო. საჯი მე ერთი ღერი მომიც. რა თეთრი? თეთრი. ბიჭო ჩემი კარგი რა ვიცი იმენა ეს კარგი რაღაცა ლაპარაკს ვეღარ ვახერხებ წესს. 16 ისას ვეღარ იქნება. უკლუსი რატო ვიდო შანტაჟი? სასურავად ვიდიო. აუ არა მინდა რა. ჩემი დედაშემი მაზიას დაგიდებთ რომ ლუკას ტრუსიკი არ აცვილა. ბაზარი არა. დაამტკიცე. არა მეც ის ყველების საშენ დავიცე ზღვაზე. აა ზღვა ყველებს იზაგრავდი შენ ჩემ რა. ეს ესე აი. აი, ხორთოჭყები რო აყვი. ტრუსიკს რა ის აქვს, აი? ხორთოჭყის დედა ჩემ. ხორთოჭყაო ჩემი დედა. და ოპა. გაგუე? აა რა ხანდაობით მიკვევ სერიოზულად რაც გამიკვევ ჩემი დედა. აუ აქ დია სადღაც. ჯიბეზე ხო არ გაქვს? ჯიბეზე ზედ გექნება, ნახე. ზედ არა შიგ. მოწიე, მალე მალე მალე. აი მე, ჯერ შენ აუყიდე და მერე ჩვენ აგვიყიდე. ახლეობა ქნა სიგარეტმა, ჩემი უკუღმა ჩაიდე. უკუღმა ჩავიდე. რა მაგარია. აჰა, ბრატ, ყველა მოკიდებულია და თქვენ ჩაიდე. მოკიდებულია სწორებს? მე შემქრალე რო ისწრებოდაც ეხლა. კიდე რა კოკა? არა. აი მე არც ეს რო არ გვეტყინოს. ცოტა ხაში შენ. არც ეს რო არ გვეტყინოს, არც ეს რო არ გვეტყინოს, ეს სამ კაცი ამას ჩვენ დავიტოვებთ. მომი. გეხვეწები მით გადმომიკიდე რა. დაბწკაპუნე. მიდი. გაცმე. აი ეგრე. აუ ჩამიქრო მიდი ჯაი. ვიცი მე მატერიალი. მიდი. ეს ეს ვიღოთ მოუშვი გოს. ვაჭერ. რა დაჭერე? ვაჭერ რა. ბიჭო. თითა კითხავე. თითა დააჭირე თითი. ცოტა ზევით, ზევით. ო. ზევით ცოტა. ზევით დაუწი. ადე ადე. ჩემი დედა შენ დააწვინეთ. დააწვინეთ. დააწვინეთ.